გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური ტელეპროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღევანდელ გადაცემას მე მალხაზ რეხვიაშვილი და მარიამ ბოლქვაძე გაუძღვებით. მოგესალმებით. მამუკა ხაზარაძემ და ბადრე ჯაფარიძემ თბილისის ბანკში თანამდებობები დატოვეს. აცხადებენ, რომ ამ ფორმით მეტი თავისუფლება ექნება თიბრძოლონ საკუთარი უფლებების დასაცავად, ამასთან მათ არ სურთ, რომ მათ წინააღმდეგ დაწყებული პროცესის გამო ბანკი და ინვესტორები დაზარალდნენ. როგორც მიხვდით, თბილისის ბანკის საქმე იქნება ჩვენი მთავარი ჰეშტეგი დღეს. ბრალდებების დოკუმენტში ფულის გათეთრებაზეა საუბარი. თბილისის ბანკის მფლობელებმა მამუკა ხაზარაძემ და ბადრე ჯაფარიძემ თბილისის ბანკის ფული გაათეთრეს და ეს იურიდიული ნონსენსია, აცხადებს ბრალდებულის ადვოკატი ზვიად კორძაძე. საქმეში პოლიტიკური ინტერესი ხედავს მესამე სექტორი, ამერიკის საელჩო შეშფოთების წერილს აქვეყნებს. მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის მიმართ ბრალის წაყენების კონტექსტსა და დროის გარემოებასთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტი კი აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით რაიმე კომენტარის გაკეთებას ჩარევად მიიჩნევს. დღესვე გააკეთა განცხადება ბრიტანეთის საელჩოს. საქართველოს გენერალურმა პროკურატურამ თბილისის ბანკის მფლობელებს ბრალი უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის 11 წლის წინადელ სავარაუდო ფაქტზე წაუყენა. გამოძიება ჯერ კიდევ 2018 წლის აგვისტოში დაიწყო და მისი საფუძვლიანობის შესახებ არაერთი კითხვა დაისვა. პოლიტიკური, ბიზნეს თუ მესამე სექტორის შეფასებები მრავალფეროვანია და ჩვენ მათ გადაცემის მსვლელობისას შემოგთავაზეთ სამართლებრივი დავა თუ პოლიტიკური დაპირისპირება, რადგან ხაზარაძე ჯაფარიძის ფაქტორის უკან ლევან ნატროშვილი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის მენეჯერი იქნება ჰეშტეგის პირველი სტუმარი. გამარჯობა ბატონ ლევანი. ბატონ ლევანი ხაზია, თუმცა ჩვენ ბატონ ლევანს სანამ ვესალმებით, უნდა ვნახოთ ის განცხადებები, რომელიც დღეს გაკეთდა და შემდეგ უკვე ბატონ ლევანთან გადავიდეთ. კითხვაზე რა არის მთავარი არგუმენტი, შემიძლია გიპასუხოთ არაფერი. მე 1995 წლიდან ვარ ადვოკატი და ესეთი აბსურდული ბრალის დადგენილება დღემდე არ მინახავს. ამ ბრალის დადგენილებას გარდა სათაურისა, რომელიც ფულის გათხრების თაობაზე, არაფერი საერთო ფულის გათხრებასთან არ არის. ამას ვსაუბრობ როგორც ამ ადამიანების ადვოკატი, როგორც იურისტი სრული პასუხისმგებლად. მე ყოველ შემთხვევაში სტუდენტებს ესე ვასწავლი და კოდექსში ესე წერია, ფულის გათეთრება არის უკანონო ბრუნვაში მყოფი ფულისთვის ლეგალური სახის მიცემა. ბრალის დადგენილებაში წერია, რომ მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ გათეთრეს ტბილისის ბანკის ფული. ეს აი პირველი მეორე კურსის პროგრამა სტუდენტებისთვის, ამის იქეთ ამას ვინც ვერ გაცდებას მესამე კურსზე ვერ გადადის. ეს დევნა გრძელდება უკვე წელიწადია. სამწუხაროდ ეს არის მამუკას და ჩემს პირადი დევნის გაგრძელება. ეს აყენებს უზარმაზარზიანს ქვეყანას, რა თქმა უნდა აყენებს იმ პროექტებს, რომელშიც ჩვენ ვართ. უნდა გითხრათ, რომ ყველაფერს გავაკეთეთ იმისათვის, რომ არც ერთი პროექტი, სადაც მე და მამუკა მონაწილეობთ, არ შეფერხდეს, არანაირი პრობლემა არც ერთ მათგანს არ შეხოს და არ შეაფერხოს მათი განხორციელება. მე ვიყავი საბჭოთა პროკურატურაში. ეს არის გაგრძელება ამ ორკესტრის, რომელსაც ძალიან ცუდი დირიჟორები ყავს, მინდა პირდაპირ გითხრათ, და ძალიან ცუდი მუსიკოსები. ხოლად იმის გამო, რომ ჩვენ აქ 5 წუთით მოსულიყავით და რაღაც ქაღალდები გადმოეცათ ჩვენი ადვოკატებისთვის, 8% დააგდეს თბილისის ბანკის აქციები და ისევ დააზარალეს რამოდენიმე 10 მილიონი ჩვენი ინვესტორები. ისინი აზარალებენ საქართველოს საინვესტიციო კლიმატს, ეუბნებიან ინვესტორებს, რომ თქვენ აქ უსაფრთხოდ არ ახართ, ვიღაც ჩინოვნიკ, ბიუროკრატ, ვიღაც ესე თქვა, პროკურორ შეუძლია გამოვიდეს და დაანგრიოს ყველაზე წარმატებული ინსტიტუტის და ინსტიტუციის თლიანად რეგიონში ყველაზე წარმატებული ინსტიტუციის, რომელსაც სამწუხარო ძალიან სამარცხინო ეროვნული ბანკის მმართველი ხავს, სამარცხინო, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ. აი ეს არის მთელი ამის ისტორია. რაც შეეხება ანაკლიას. 6 თვე დაგვჭირდა სტაბილიზაციისთვის და უცხოეთის საერთაშორისო ბაზარზე იმის დას, ესე თქვა, გასარკვევად და აქციონერებს დაჭირდა და ინვესტორებს, რომ არაფერი მსგავსი 12 წლისად არ მოხდარა, რომელიც ჩვენ რეპუტაციას და ესე თქვა, ჩვენ მომავალ საქმიანობას ამაში ხელ შეუშლიდა. ეს ჩვენ დავასტაბილურეთ, მოტრიალდნენ ინვესტორები, გააფორმეთ ძალიან მნიშვნელოვანი ხელშეკრულებები, რომელიც დღე-დღეზე უნდა წარგვედგინა სახელმწიფოსთვის და გუშინ იყო პირველი სიგნალი, რომ მინისტრმა თქვა, რომ პროგრესი არა გვაქვს და დღეს უკვე გამოდის პროკურატურა და ბრალს გვიყენებს. მე გეუბნებით, ეს არის მიზან მიმართული ჩვენი მომავლის პროექტის. არც ერთი სიტყვის აღჯერა ამ ბიუროკრატების, რომელიც გამოდია, რომ ანაკლი არის სახელმწიფო ინტერესი. არც ერთი მათგანის აღჯერა, იმიტომ რომ ყველა ზღვას გადააცილეს, ყველა
ფიც გადააცილეს მათმა, ესე თქვა, ესეთმა უპასუხისგებლობდა ორ პირმა დამოკიდებულება ჩვენი ქვეყნის მომავლის მიმართ. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში და მოვისმინეთ განცხადებები, რომლებიც გუშინ გააკეთეს TBC ბანკის დამფუძნებლებისა და დირექტორისა და მის მოადგილის ადვოკატმა და ასევე თავად დამფუძნებლებმა მომკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ. აქ საუბარია იმაზე, რომ TBC ბანკის საქმე შესაძლოა კავშირში იყოს ანაკლიის პროექტთან და ხელისუფლება ცდილობდეს, რომ ანაკლიის პროექტი დააზარალოს, ხოლო მომკა ხაზარაძე, როგორც ნახეთ, აცხადებს, რომ ანაკლიის პორტი მაინც აშენდება. ნახოთ რა განვითარება მოხდება ამ მოვლენებში. განცხადებები გაკეთდა დღეს ამ ფაქტის ირგვლივ, ასევე მესამე NGO-ებმა გავრცელეს განცხადება ხაზარაძის ჯაფარიძის მიმართ ბრალის წაყენება შესაძლოა პოლიტიკურად მოტივირებული იყოს. თვლიან ისინი საკმაოდ ბევრი ხელმომწერი ყავს, დაახლოებით 16-მდე ხელმომწერი და ისინი ითხოვენ, ძირითადი მოტივი ის არის, რომ ისინი ითხოვენ, რომ პროკურატურამ უფრო მეტი არგუმენტი წარმოადგინოს იმ ბრალის დასადასტურებლად, რაც წაუყენეს TBC ბანკის მფლობელებს. ჩვენ როგორ ცხედავთ, ბატონი ლევანი უკვე ხაზზეა და გესმით ჩვენი ხმა. საღამშვიდობის, ბატონ ლევანი. საღამშვიდობოდ. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. პრინციპში თქვენ გესმოდათ ალბათ, რომ ჩვენ გადაცემის წარდგენისას უკვე დავსვით. მთავარი კითხვა ეს არის პოლიტიკური მოტივით მიღებული გადაწყვეტილება, რომ დაუპირისპირდნენ TBC ბანკის მფლობელებს, თუ ეს არის წმინდა სამართლებრივი დავა. თქვენ რას ფიქრობთ, ანუ რა არგუმენტებით მოვისმინეთ, რა შეფასებებით ამ დღეების განმავლობაში, რა ხდება სინამდვილეში, რას ამბობს ფაქტები? თქვენი შეფასება როგორია? ჩვენ ამასთან დაკავშირებით, ამ ფაქტთან დაკავშირებით დავავრცელებთ ეს მისაბედა, რომელსაც აუცამდე არასამთავრობო ორგანიზაცია აწერს და თავი, ასე ვთქვათ, თავად შინაარსი და სამაცხოვრებელში არის ის, რომ ჩვენ საკმაოდ კითხვის ნიშანს ვხედავთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ახლა არ დაწერილა, ერთი დაახლოებით ერთი წლის წინ დაიწყო ეს საკითხი. ტექნიკური ხარვეზია ლევანი ხდა თუ რა ხდება? ბატონ ლევანის ხმა გაწყდა. ბატონ ლევანს დაუკავშირდებით ჩვენ და გავაგრძელებთ მასთან საუბარს. მანამდე კი ნახოთ განცხადებები, რომლებიც TBC ბანკის საქმის ირგვლივ კეთდება. ეს არ დარჩენია ყურადღების მიღმა საერთაშორისო საზოგადოებას. ჩვენ ნახეთ ამერიკის საელჩოს განცხადება, შემდგომ ნახეთ ბრიტანეთის საელჩოს განცხადება და ორივე მათგანის შინაარსი ამ განცხადებების არის ის, რომ საერთაშორისო საზოგადოება აკვირდება ზედმიწევნით ამ მიმდინარე პროცესებს და მათი აზრით კრიტიკულად მნიშვნელოვანია TBC ბანკის ირგვლივ მიმდინარე მოვლენები. ამერიკის საელჩოს განცხადებაში იყო ძალიან საინტერესო დეტალი ბრალის წაყენების კონტექსტსა და დროის გარემოებასთან დაკავშირებით გამოთქვეს მათ შეშფოთება. მე მგონი, მე ვფიქრობ, რომ ეს არის რაღაც მინიშნება, თუმცა ბატონი ლევანისგან რომ მოვისმინოთ შეფასება იქნება უკეთესი. მე მგონი დაბრუნდა ბატონი ლევანი უკვე ხაზზე, ჩვენთან არის სამწუხაროდ ტექნიკური ხარვეზების ფონზე მიდის ჩვენი დიალოგი, თუმცა მოვახერხებთ რომ მნიშვნელოვანი შეფასებები გააკეთოს ბატონმა ლევანმა. ბატონ ლევან, ჩვენთან ხართ? ჩვენ საუბრობდით ახლა განცხადებებზე, რომლებიც საელჩოებმა გააკეთეს და საუბრობდით იმაზე, რომ მათ შორის საერთაშორისო საზოგადოებასაც რაღაც აქვს ეჭვი იმასთან დაკავშირებით, ხომ არ არის შესაძლო პოლიტიკური ნაწილი ამ დევნაში და ხომ არ არის თუ არა ეს ნამდვილად წმინდა სამართლებრივი დავა TBC ბანკის წინააღმდეგ. თქვენი აზრით რამდენად მნიშვნელოვანია პოზიცია, რომელიც ასე ღიად დააფიქსირა ჩვენი ორი ერთ-ერთი მთავარი ესეთი სტრატეგიული მოკავშირეების საელჩოებმა საფრანგეთის, ამერიკის შეერთებულ შტატებს და გაერთიანებულ სამეფოს გულისხმობს? ძალიან მნიშვნელოვანია ამ პოზიციების გახმარება დღეს, ვინაიდან ჩვენ ხედავთ, რომ რეალურად ეს პროცესი ბიზნესში დაიწყო დაახლოებით ერთი წლის წინ და ამის შემდეგ უკვე ძალიან ბევრი ცნაური გარემოება დაგროვდა, რომელიც ჩვენ ადრეც ვაფიქრებდით, რომ აღნიშნული გამოძიება და სხვადასხვა სახელმწიფო წყობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები იყო მოტივირებული მათ შორის პოლიტიკური მიზეზებით, ასე ვთქვათ, და შესაბამისად ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ძალიან კარგად ცნობია, ხო? ჩვენ ავიღებთ აი ამ მთლიანი ხელმოვლენის სა რასაც და მამბახაძარაძის სპარტნიორის და ტიპის
ჯგუფის გარშემო. ძალიან ბევრი საეჭვო გარემოება ახლა დაწყებული გამოძიების დაწყებიდან. ერთი წლის წინანდელ ამბავზე ვსაუბრობ და ასევე სხვადასხვა სახელმწიფო წყების მიერ გადაწყვეტილებებით, რომელიც დაკავშირებული იყო როგორც TPC ბანკთან, ასევე ანაკლიის პორტთან. ყველა ის გარემოება, რაზეც ახლა ვსაუბრობ, ან რეალურად ბევრ თითქოს ნიშანს და კითხვას აჩენდა, რამდენად ასეთ ლეგიტიმური იყო გამოძიების ინტერესები აი ამ შემთხვევაში დაკავშირებით. პირველში ის იყო საეჭვო, რომ 11 წლის წინანდელ ფაქტზე რატო შეიძლება დაწყებულიყო გამოძიება ახლა მაინც და მაინც, როდესაც სხვა რაღაც ტიპი გამოუჩინეთ მომხდარების მიმართ. შემდეგ უკვე ის გარემოებები, რაც იყო პარტნიორული ბანკის ფინანსური სამსახურის ასე ვთქვათ დაფუძნებული რაღაცონში მოქმედი და ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება ხო, ანეკლის პორტთან დაკავშირებით ასევე სახელმწიფოს წერების და პოლიტიკოსების განცხადებები იყო შემოშთებული. ყველა ეს გარემოება რეალურად რაც ჩვენს განცხადებაშიც არის აღწერილი, ეს რომ აი ამ კონკრეტული ადამიანების დევნა და მათ უნდა თქვა სახელმწიფოს ხელში შემუშალოს ან პირადად ენების კარტოს საქმეებს, მათ შორის პოლიტიკის საქმეებსაც, ცენტრალური ჩვენ ნახეთ, რომ გარემოება რაც იყო, ეს ყოფილი ხაზარაძე განაცხადა შემდგომი საზოგადოებრივი დროის დაფუძნების შესახებ. ასევე კითხვები გაჩნდა ანგლიის პორტის ხელის შენებულის ხარჯშია კავშირებით, სანამ ეს პორტი არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს ინტერესებისთვის და ბევრი პოტენციური მტერი შეიძლება ყავდეს მას, როგორც ჩინეთ ისე ქვეყნის გარეთ და აი ეს მოვლენების საუბრები რეალურად დაკავშირებული ორკესტრირებული იყო და დადგენილი იყო როგორც ჩანს და ამ მოვლენებს ვერ დაგეგმოდა რიგითი ადამიანი, ხო ალბათ დაუშვებად უნდა ვისაუბროთ, რომ სხვადასხვა უცხების ასე ვთქვა კოორდინირებული და ბილია ეს გვაქვს სწორედ რომ საკმაოდ გამდენი ადამიანები და ადამიანთა ჯგუფი ცდილობს რომ ხელი შეუშალოს აი ხაზარაძეს და ბატონ ლევან. ბატონ ლევან, ჩვენ თქვენს მიერ გაკეთებულ კვლევაში წავიკითხეთ, საერთაშორისო გამჭვირვალობის მიერ გაკეთებულ კვლევაში, რომ ერთ-ერთმა საერთაშორისო ირდილმა კომპანიამ დენტოსმა მოამზადა დასკვნა, რომლის მიხედვითაც TBC ბანკის სანქცირება სანქციების იურიდიული საფუძველი არ არსებობდა და ისინი ასევე არ დაეთანხმნენ, რომ ფულის გათეთრების სქემა არსებობდა. თქვენ საუბრობთ კონტექსტზე აი ამ საქმის, თუმცა აქვს თუ არა რაიმე მაჯერებელი არგუმენტი ამ შემთხვევაში პროკურატურას ასაც ჩაეჭიდება აი ხაზარაძე ჯაფარიძის საქმეში? რა არის ხელისუფლების პროკურატურის ყველაზე ხელჩასაჭიდი არგუმენტი, რის იმედადაც ამ ხელა საქმე წამოიწყო, ესე ვთქვათ? პრობით სწორედ ამაშია პროკურატურა, ჯერჯერობით ჩვენ ვერ დავინახეთ აი ეს საქმეებს, რომელიც გამყარებდა იმას, რომ ამ ადამიანებს გააცეს ამ კარგმოსავლების ლეგალური მოახდინეს. ამიტომ მოგწოდებთ ჩვენ ევანდო განცხადებაში პროკურატურას, რომ მათ გასწრის ყველა საფუძველი შესაძლებელი იქნეს გასაჯაროებული, ხო, ნაკადებს გამოძიებული და სწორედ ამ კითხოს ვსაუბრით, რომ იმ ამბავს, რასაც უწოდოთ ხელისუფლება და ასევე პროკურატურა, ამ ამბავში ჩვენ რაღაც ვერ ხედავდით კანონის შემოსავლის ლეგალიზების შემთხვევას, ხო, რამე დამატებით ისე ასეულ სამწუხარო მართლაც ხონდა შემთხვევას აუცილებელია, რომ ეს წესები გასაჯაროდეს, ხო? დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის არ არის ცნობილი ასეთი წესების არსებობის შესახებ და იმედ ვიტყოდ ყოველ შემთხვევაში, რომ უახლოეს შემთხვევაში, როდესაც მათ შორის სასამართლოში დახვედრილი და იქამდე ხალხად გასაჯაროდ აი ამ წესებს მეტად მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი არსებობს ახალგაზრდა კავშირებით. აი ვიტყოდ, რომ უახლოეს მომენტში აი ეს წესები გამოჩნდება, ხო? თუ არ გამოჩნდება ამ შემთხვევაში, ყველა ეს კითხვა რაც დავსვა არამხოლოდ ჩვენ, არამედ როგორც ნახსენე საერთაშორისო პარტნიორებს, საკმაოდ დიდ ლეგიტიმაციას შეიძენს და გამოვა რომ რეალურად ამ ადამიანებს
ამ ჯგუფს, ამ ბიზნესს რეალურად დევნიან სხვა ბიზნესით და არა კომპენსაციების და ზოგადად კანონის მიზნებით. ბატონო ლევანი, ანაკლის პროექტი, ანაკლის სპორტის პროექტი არის თან ძალიან საინტერესო თემა ამ კონტექსტში, იმიტომ რომ ამ ჯერ ერთი მიიჩნევა, რომ ის ორჯერ გაზრდის ტვირთ ბრუნვას, რომელიც შეეძლო საქართველოს კონდეს და მეორე ის მიიჩნევა პირდაპირ კონკურენტად ნოვოროსისკისთვის, რომელიც მთავარი დასაყრდენია რუსეთისთვის შავ ზღვაში, როგორც ღრმაწყლოვანი პორტი. ამრიგად ხშირად საუბრობენ შესაძლო რუსულ გავლენაზე ამ საქმეზე, რომ ხომ არ არის რუსული გავლენა იმაზე, რომ ცდილობენ ხელი შეეშალოს ანაკლის სპორტის მშენებლობის ინიციატორებს ამ პროექტის განხორციელებაში. ჩვენ მათ შორის ნახეთ ამერიკის საერთაშორისო ამერიკის საგარეო მდივნის განცხადება ადრე, რომელმაც თქვა, რომ აუცილებლად უნდა აშენდეს ანაკლის სპორტი, ნახეთ ამერიკის საელჩოს განცხადება და თავის მხრივ არსებობს აი ეს ეჭვები შესაძლო რუსულ გავლენასთან დაკავშირებით. რამდენად რეალურია ამ პროცესებში რუსეთის კვალის დანახვა ან ძებნა? ეცნობით, რომ ეს ფაქტები არის ესეთი, ასე ვთქვათ, საფუძვლიანი მატჩები, იმ ფაქტებიდან გამომდინარე, ასე ჩვენ ვხედავთ, ხო, რომ არმინ ამის დაჯერება, რაც უნდა, რომ რუსეთი ცდილობს ხელი შეუშავოს ანაკლის სპორტის შენობას და ამაში ფაქტობრივ პარტნიორი არის და იყოფა საქართველოს ხელშეკრულების სახით, მაგრამ რა თქმა უნდა, ასეთ ამბიციის გამოცხვა არ შეიძლება, ხო, განსაკუთრებით იმ ფონზე, რასაც ჩვენ როგორც ვაშუ ხედავთ, ხო, ანუ გავლენის ზიტან დაკავშირებით მას შემდეგ პრობლემები აფიქრებინებს, მაგრამ ეს ბასტუსი მყარადგას რუსეთის ტერიტორიაზე, ხო, ახსო გიორგი ეს ასე ვთქვა, მათ შორის აი პიტის მიმართ ის მას გამძალებს ჩვენ ასე ვთქვა სიტყვის შემდეგ როგორი პანიკა მოყვა საქართველოს ხელისუფლებაში, საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით სხვა სხვა თამაშებს ხალხს სხვა პოლიტიკებს განაცხადებას. ეს ყველაფერი ვაფიქრებინებს, რომ ან რეალურად შესაძლოა ზეწოლას, რომელიც მიდიოდეს რუსეთიდან და მათთანაც, რომ რუსეთის ინტერესებში ამბობ არ შედის საქართველოს საქართველოს პოლიტიკის განვითარება. შესაბამისად ეჭვჭდება, ხო, რა თქმა უნდა, რომ საქართველოს ხალხსა შეიძლება ძალიან გაუჭირდეს აი ამას პოზიციონირებით, რაც ასე დღეს ჩვენ ხედავთ, აი ამ პროექტის გამოშ გასაკეთებელი კარგად გამოჩნდა ეს. ძალიან შეიძლება გავჭირდეს რუსეთის წინააღმდეგობის გაწევა, სწორედ ეს არ უნდა, ეს ყველაზე ცუდი გამოდება რეალურად. ჩვენ ამას დავჯერებთ და დავინახავთ, რომ რეალურად რუსეთი თავის ინტერესებს ამ ინტერესებს გატარებას ახერხებს რეგიონში და ნუ ამ ლოგიკით გადაგვაფიქრებინა სანაპირო სპორტის აშენებას, გადაგვაფიქრებინა ალბათ ნატოში გაწევრიანება და სხვა გარეგნულ ბატონო ლევან, ეხლა თქვენ საუბრობთ იმ მოვლენებზე, 20 ივნისის მოვლენები გაიხსენეთ, ანუ ბოლო დროს განვითარებული მოვლენები, იგივე რუსთავიორის საქმე, ახლა გააქტიურებული ხაზარაძე ჯაფარიძის საქმე, ასევე აი ეს ბოლოს დროინდელი მოვლენები. თქვენ ამბობთ, რაღაც გადაკვეთის წერტილები არსებობს და შესაძლოა რუსეთის ფაქტორი იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. აქ ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის ტევ პირველის მფლობელის, ვატო წერტილის არსებობა ამ საქმეში, რომელიც არის ერთ-ერთი მსხვილი აქციონერი იმ კომპანიის, რომელიც არის კავშირში ანაკლის პორტის მშენებლობასთან, ხო? ეს არის სამგორი ტრეიდი და სამგორი ემი. ვატო წერეთელი არის ერთ-ერთი მსხვილი აქციონერი. ხო, ფიქრობთ, რომ შეიძლება ამ მოვლენებს ქონდეს რაღაც კიდევ უფრო მძაფრი გაგრძელება, ან რაღაც ტევე პირველთან დაკავშირებით, რახან მედიაზე ესეთი შეტევა არის დაწყებული უკვე? ჩვენ საქმეს არ ვიცით, რუსეთთან დაკავშირებითაც და ამ შიდა პოლიტიკასთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, ამის გაკონტროლებული რისკები არსებობს, ხო, არამარტო ევროპათ საქართველოს შეიძლება იყოს და რუსეთ იყოს და ინტერესი უკვე ესეც შეიძლება იყოს ერთ-ერთი ასე ვთქვათ ახსნა ისია ოშში, რომ ხელისუფლებას არ სურს და ძლიერი ოპოზიციის ყოლა, ხო, არჩევნებისთვის 2020 წლის არჩევნებისთვის თუ დაუშვებთ იმას, რომ თქვა ამ ხაზარაძე პოლიტიკაში ასწავს აპირებს მათ შორის და დაწევებს პრობლემთან, შეიძლება ეს ახლა ეს ასე ხელისუფლებისა და საქართველოს
ყველაზე ძირითადი პოტენციური მომენტი და ის მოვლენები აწყდება ხანშოს თავთან დაკავშირებით, მაგალითად როდესაც მიიღეს მოაწყობლება სტრატეგიის სამ აუ დღეს ფაქტობრივად და გადაფრთხილება უსთავის ბაქალავრზე და შემდეგ აი ეს წარმოება ხაზების მაგ რა შეიძლება ზაფხულს შეიძლება შემდეგი ნაბიჯი მაჩობის იყოს და პირველიც გარკვეულ ხელს ჩართება რა გაჩნდება საერთაშორისო პოლიტიკის შესვლა და ლეგიტიმურია რა თქმა უნდა ეს ეჭვები და სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი რომ აი ეს ეჭვები რაც არსებობს საზოგადოებაში და მე არ ეს ეჭვები რეალურად ჩდება და ლიგით ადამიანებში საკუთრივ ჩდება ეს კითხვა და მნიშვნელოვანი აი და ლიგში ხელისუფლების ინტერესებშია რომ ეს კითხვები არ დატოვოს პასუხგაბმულები და დააფარტოს ეს ეჭვები წინა შემთხვევაში უბრალოდ აგენტები და საქმე ეს ბატონო ლევან, უნდა კითხოთ აქვე. დღეს პაატა ზაქარეიშვილმა თქვა ესეთი რაღაცა, რომ ახლა მნიშვნელობა აღარ აქვს, ეს ხალხი სიხეში იქნება თუ არა, ოცნება მოწინააღმდეგისთვის მოქნეული ხელიოთ თვითონ ჩაირწყაო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა ფადიასლიმ, რომელიც არის მეწარმეთა ასოციაციის ხელმძღვანელი. თქვა, რომ ხარაკირი გაიკეთაო ივანიშვილმა პრინციპში ამ დაპირისპირებითო ბიზნესმენებთანო. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, ანუ როგორი პროგნოზი აკეთებთ მოვლენების განვითარების? მაინც იმეც ვიტოვებ, ხელისუფლება ასე ვთქვათ, მიყვება იმ კონკრეტულ განახორციელებას, მიყვება იმ კას, რომ მან უნდა ასცეს პასუხები, რაც ფოტო არსებობს და ბევრ ადამიანს ან ორგანიზაციას ყანის უჩდება ასე ვთქვათ, კონკრეტული ან კიდევ უბრალოდ აბგარებს აი ასე ცნედებს ხო ანუ მაინც იწვიოთ რომ ამისები აღიარები ასე ცნედებში აა ვერხება პირდაპირ ამას აკეთებს მაგრამ აი ეს რეაქციები რა ვსაუბრობ ბაგის მაგრამ სხვა ექსპერტებს ეს ასოციაციებიც არასამთავრობოებიც ინდი ორგანიზაციები და კარგათხობები თუ არ შეიძლება გასაკეთებია ასეულს ან ეს ყველაფერი მიზანი აი და მათ შორის ისაა რომ გარკვეულ დონეს მოგებს ხელს. და აი დოკუმენტებს ასე ვთქვათ კანონის შესაბამისად და ეს რაიჭები გაათავისუფლოს მაქსიმალურად. თუ ეს არ მოხდება, შეიძლება სურათ ფოტოთა პრაქტიკის ხარისხი შემცირდეს. შეკრებაცია და ეს ამ კუთხე ამის გამო სწორად და შესაბამისად ეს იქნება ძალიან ცუდი იყო და ამას წესით დააცნობიერებს ხელისუფლება და ასეც ჯერ სამყაროზე წესით წინასა გათვლიდა ასეთი რეაქციები ასეთი ჯერების გაჩენა მაგრამ რეალურად სანამ შეიძლება ნახავს სამწუხარო წარსულში სანამ ფაქტის წინაშე არ ხოთ ხელისუფლება იქნება გაწყობილებს კარგად პროცესი ზონის ფორმე და ასეთ რეაქციას ყოველდღე დაგვიდევს ამ შემდეგ დაგვაგოთ უკან დახევა ხო? აქედან გამომდინარე ამის გამოიცხოს არ შეიძლება რა თქმა უნდა რომ ბალოთ ეს რეაქციები რაც დღესაც არსებობს რომ შეიძლება შეგვიძლია გათვალეთ ამ რეაქციის ყურადღება მაგრამ გათვალოთ რომ ეს რეაქციები როგორც ძალიან მწვავე ყველა ფრიდან რომ ხელში შეიძლება დაზრდა და დაგუნდეს ასე ვთქვი კალაპოტში ასეც და ან ეკონომიკური პარტიციპაცია პრაქტიკის ასე ფაქტში და რაც აუცილებლია საქსენტია ჩვენში ხელი კონტაქტის როლს და თანხმობა პროცესულ არჩევნებზე გადასვლას ხო რაც ძალიან ძინადა და ძიდა ზოგადად და ასეთი მნიშვნელოვანი მიაღებს აი ამ კარგადაწყვეტებას რაც ისტორიულებაც საერთოდ ეს ასეთ კარგად დაწყობილია. ათენა გამომდინარე მის ინტერესებში უნდა შედგეს, რომ აი ეს პოზიტივი რაც დაგვიდა გარკვეულწაც ამბავში და რაღაც შექმნას შეიძლება იმსახურებდეს გარკვეულწაც. აი ასეთმა საერთოდ არ გადაფაროს ეს პოზიტივი და შესაძლებლად არ ჩაიყაროს წყალს. ბატონო ლევანი, დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ და დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ
გაგვიგრძელდა ცოტა საუბარი საინტერესო თემებზე საუბროთ, თუმცა ჩვენ კიდევ შევხვდებით ამ ეთერში და გავაგრძელებთ ამ თემებზე საუბარს. იმედია იმ დროისთვის უფრო მეტი გამჭვირვალობა და სიცხადე იქნება ამ საქმეებში და უკვე შედეგებზე ვისაუბრებთ. ლევან ნატროშვილი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი იყო დღეს ჩვენი Skype სტუმარი და მასთან ერთად საუბრობდით TBC ბანკზე, ამკა ხაზარაძისა და ჯაფარიძის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე. ძალიან საინტერესო აქცენტებია ამ საქმეში, როგორც საერთაშორისო საზოგადოებისთვის, ასევე დღეს გაკეთებული განცხადებების მიხედვით, თუ ვიმსჯელებთ, რაღაც საინტერესო განვითარებას უნდა ველოდოთ. საგულისხმო იყო საელჩოების განცხადებები, ამიტომ როგორ განვითარდება მოვლენები, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა. ეხლა კი უნდა გადავიდეთ მომდენო ჰეშტეგზე. გადავიდეთ მომდენო ჰეშტეგზე. სანამ მომდენო ჰეშტეგზე გადავალთ, გავაჟღეროთ ინფორმაცია, რომ დაუდასტურებელი ინფორმაციით ირაკლი ოქრუაშვილია დაკავებული. რაზე არ ვიცით ჯერ, ანუ ვამოწმებთ ამას, თუ გადაცემის ბოლომდე მოახერხებთ გარკვევას, რა თქმა უნდა, გეტყვით, თუ არა და საღამოს 9 საათიანი გადაცემიდან ჩვენთანვე შეიტყობთ ამ ამბავს. ცხელ-ცხელი ამბავი, როგორ საინტერესოთ მიმდინარეობს მოვლენები. და გადავიდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. შემდეგი ჰეშტეგი შეეხება ეკონომიკას, მის კავშირს პოლიტიკასთან და როგორ ხდება ხოლმე ეკონომიკის გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის, როგორც პოლიტიკური ზეწოლის მექანიზმი და ბერკეტი. განსაკუთრებით ხშირად ჩვენ საქართველოს ისტორიიდან გვახსოვს, რომ ამას რუსეთი ჩვენ წინააღმდეგ იყენებს. ამერიკის ხმის სიუჟეტი ვნახოთ ახლა, რომელშიც ზუსტად ეს ისტორიაა მოთხრობილია, როგორ ახერხებს რუსეთი ჩვენი ეკონომიკური სისუსტეების ჩვენს წინააღმდეგ გამოყენებას ყოველთვის, როდესაც მათთვის პოლიტიკურად მიუღებელ განცხადებას ან ნაბიჯს ვაკეთებთ. მოდით ნახოთ სიუჟეტი. მანამდე კი ინტერპრეს ნიუზზე ამოკითხულ ინფორმაციას გეტყვით, რომ გუბა სანიკიძემ დაუდასტურავ ინტერპრეს ნიუზს ირაკლი ოქროაშვილის დაკავებაო და ალბათ უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი ძალიან მალე. ახლა კი ნახოთ ვიდეო და დავბრუნდეთ უკვე შემდეგი ჰეშტეგით. რუსული ტურისტული დავია ემბარგოს შემოღებიდან ორი კვირის თავზე, რომლის მიზანი ჩვენი ქვეყნის დასჯა იყო კრემლის მოლოდინის საწინააღმდეგოდ, საქართველოს ეკონომიკა მაინც მდგრადია. ზაფხულის რუსული საგარეო შოკისგან, რომელმაც ლარს დაარტყა და ინფლაცია გაზარდა, გრძელვადიან პერიოდში ეროვნული ბანკის $300 მილიონი ძარალს ვარაუდობს. მოკლევადიან პერიოდში კი ყველაზე მეტად რუსეთის ბაზარზე მიბმული მცირე ჰოსტელებისა და სასტუმროების ინდუსტრია დაზარალდა. რუსულ ბაზარზე მომუშავე სეგმენტისთვის სრული კოლაფსია. Все фактурат აი აწყობილი სეზონი იყო სექტემბრამდე ოქტომბრამდე მინიმუმ გაწერილი ტურები საერთოდ ჩაიშალა ყველა ტური. პუტინის მორიგი უერაგული დარტყმისგან ზარალი გაცილებით დიდი იქნებოდა რუსული ტურიზმის წვლილი ჩვენს ეკონომიკაში უფრო დიდი რომ ყოფილიყო. აი ესეთის მონაცემებით ამჟამად მთლიანი ტურიზმის წილი საქართველოს ეკონომიკაში 7.6%-ია. რუსი ტურისტების წვლილი 1.8%, ხოლო საჰაერო გზით შემოსული რუსი ტურისტების 0.5%. სამწუხაროდ რუსეთის დღევანდელი ხელისუფლება ეკონომიკურ ურთიერთობებს პოლიტიკური წნეხისთვის იყენებს პერიოდულად საქართველოს წინააღმდეგ. ამიტომ ფიქრობთ, რომ რუსეთის ეკონომიკაზე აქტიურად მიბმა საქართველოსთვის წამგებიანი იქნება. არ ჩამოვლენ რუსები, ჩამოვლენ სხვები. სოფლიო დიდი და შესაბამისად ტურისტიც ძალიან ბევრი. საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის საავეჭრო და ენერგეტიკული ომები უკვე 13 წლიან ისტორიას ითვლის. 2006 წლის იანვარში 20 თბილისში ტემპერატურა -7 გრადუსი იყო. პუტინის ბრძანებით გასცადენი და ელექტროგადამცემი ხაზები ააფეთქეს და საქართველო 10 დღის მანძილზე დენისა და გაზის გარეშე დატოვეს. 2006 წლის მარტსა და აპრილში ანტიქართული ისტერიის ფონზე პუტინმა ქართული ღვინის, ღვინო მასალების, მინერალური წყლისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების შეტანა აკრძალა. 2006 წლის მეორე ნახევარში დაიწყო რუსეთში მყოფი ეთნიკური ქართველების მასობრივი დაჭერა და დეპორტაცია, რა დროსაც 3 ადამიანი დაიღუპა. 2008 წელს პუტინი უკვე საქართველოში შემოიჭრა, სასტიკი ომი წამოიწყო, ასეულობით ჯარისკაც და მოქალაქე მოგვიკლა. ჩვენი ტერიტორიის 20% მიიტაცა. ბოლოს 13 წლის მანძილზე კრემლმა საქართველოსთან ავია მიმოსვლა 4-ჯერ აკრძალა. ბოლოს 2 კვირის უკან. თუმცა თავად რუსეთშიც აღიარებენ, რომ სანქციებს შესაბამისი ეფექტი უკვე აღარ აქვს. Любые запреты на туризм влияют очень плохо. Да, мы, к сожалению, уже несколько лет назад проходили запреты на прямые полёты в Грузию. И можно сказать, уже имеет этот опыт, что люди все равно в Грузию летят. Очень большое количество российских граждан приезжали в Грузию на своих машинах. Вот на это запреты на авиасообщение никак не повлияют. Вот и многие люди, отдыхающие в Сочи, ездят на
экскурсии на несколько дней в Грузию на автобусах на это тоже не повлияет. Вот. Так что повлияет, но, конечно, не смертельно для грузинской туриндустрии. И уже ясно, Грузия не получит большей части российских денег, которые наши сограждане хотели оставить в этой стране. Было эксцессивное смазывание за сакартовщи руси туристов из Раудена, но сам нахелорчил от хас атията сидан миллион от хас кутията сам де гайзарда. Полета с храмом цель сперил эксцессивщик в Аланши, эксцессивщик от хмоза торматията си руси туристы шема уйдакедан, орас цаматията си юниш. Путин и санкции бисам кунде бишемдек туристоли нагад из клеба русетидан нишнелований кнеба. Путин мэс пиру атакна, хо, машин рацакна, машин сеги бизнес мацда, сахэнцюх мацда, таурова мац. Ալղոդա ռաղացեպս կատացգովա մոխերխտա։ Թղես իգիվ է ունդավքնատ դվիղացեմը չատվալես ու առուսը տուրիստի ուպրո սասուրվել է ինտրո հենա մեսմիս ռաղացակուլտուրուլատ ուպրո ախմուսա, դա ամիտո կարգի առուսը տուրիստ ام سپرده شد. دکاو بول ما بیزنس من ماستم. مسخره با ماست. خو ام امیتی برای از کافه تیلیوندا می‌بیاد. No matter what kind of routes you take, this journey will lead you to the crossroad. Analytics service Azrid საქართველოს ისევ აქტიურად უნდა გააგრძელოს ბაზრების, მათ შორის ტურისტული ბაზრის დივერსიფიკაციის პოლიტიკა და არ გამოიკიდოს მაღალი რისკის შემცველ რუსეთის ბაზარს, რისი ნიშნებიც ბოლო წლებში აშკარად გამოჩნდა. პუტინის რეჟიმთან ურთიერთობის არაერთი მწარე გაკვეთილი გვიჩვენებს, რომ რუსეთს ნებისმიერ დროს შეუძლია დაგვარტყას იქ, სადაც ყველაზე ძალიან გვეთკინება. This is it. This is life. And we wait for you to live it. This summer in Georgia. ჩვენ დავრუნდით ეთერში და მიმოვიხილეთ ის ძმური კავშირი, რომელიც რუსეთთან ბოლო რამდენიმე წელია გვაქვს, განსაკუთრებით ბოლო 15 წლის განმავლობაში, ყოველთვის, როდესაც რაღაცა ისე ვაკეთებთ, რაც არ მოუვა ყურში ან თვალში რუსეთის ფედერაციას, ის იყენებს ეკონომიკურ ბერკეტებს და ჩვენი ბიზნესი აქამდე ყოველთვის ახერხებდა ჩვენი ეკონომიკა გადარჩენას და სანამ სხვა ჰეშტეგზე გადავართ, ახლაც გადავრჩებით. სანამ ბოლო ჰეშტეგზე გადავართ, მანამდე კიდევ ერთხელ უნდა უთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ გავრცელდა ინფორმაცია, რომ თავდაცვის ყოფილი მინისტრი და პარტია გამარჯვებული საქართველოს ლიდერი ირაკლი ოქროაშვილი დააკავეს. გავრცელებული ინფორმაციით ის თანაპარტიელ კოტეკემულარიას სახლთან დააკავეს, როგორც ცნობილი ხდება შინაგან საქმეთა სამინისტროში 8 საათზე ბრიფინგი არის ჩანიშნული და უფრო მეტ დეტალს სავარაუდოდ გავიგებთ ამ ბრიფინგიდან. ახლა კი უნდა ბოლო ჰეშტეგზე გადავიდეთ. როგორც ანა რეხვიაშვილმა განაცხადა ოქროაშვილის პარტიის წარმომადგენელმა სამართლებრივ საკითხებში, საქმე ეხება ისე 20 ივნისის ამბებს და არა რუსთავიოს. ანუ დაკავება დადასტურებულია პრინციპში, ალბათ შესსოს ბრიფინგზე უფრო მეტი გახდება ცნობილი. ახლა კი ბოლო ჰეშტეგზე გადავიდეთ. მოდით, ცხინვალის რეგიონში ახალგორში მცხოვრები სამოქალაქო აქტივისტის თამარ მეარაყიშვილის შესახებ ამეთერიდან არაერთხელ გვისაუბრია. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ თამარის წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის პროკურატურა კიდევ ერთხელ იწყებს დავას. თამარი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით გამართლდა, თუმცა პროკურატურა გასაჩივრებას აპირებს უზენაესი სასამართლო ამ საქმეს ერთითვის ვადაში განიხილავს. თამარ მეარაყიშვილის ბრალი გამოიხატება შემდეგში: ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის სახელმწიფო პარტიის ერთიანი ოსეთის წინააღმდეგ ცილისწამებული კამპანიის მოწყობა. ძალიან საინტერესო არის არა მარტო ბრალი, არამედ პარტიის სახელიც ედინაია რასიას ხო არ გავს ცოტა. Тамари გვიერთდება პირდაპირ ეთერში და ჩვენ განვითარებულ მოვლენებზე მას საერთოდ უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ. ახლა მე როგორც ხვდები სატელეფონო ხაზზე ყავს ქალბატონი თამარი. საღამომშვიდობის მოგესალმებით. მადლობა რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად. თუნდაც ტელეფონით ქალბატონ თამარ გითხარით, ახლა ჩვენ ბოლო პოსტი ვნახეთ თქვენი, რომ თქვენ იწყებთ ისევ ბრძოლას თქვენი სამი სიმართლის დასამტკიცებლად, თუმცა კიდევ ერთხელ რაღაც ისეთ ჩიხურ სიტუაციაში ხართ, რომ ადვოკატის აყვანისთვის გჭირდებათ ისევ სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერა. მოდით ბოლო ამბით დავიწყოთ, ახლა რა პროცესში ხართ და მე რაღაც დეტალები მოუყვეთ მაინც მაყურებელს, რას გედავება თქვენ?
прокуратура? Так что надо будет шестьсот долларов или раз привели сакми авторы там, а потом брать гилобрюмо прокуратура. То есть сами сестры сама слить брали гамакс. Ромезет от июля первой инстанции со самым гамма масла. Оля брали, оля нас ищи брали, оля нас ищи, мы у них набрали, потому что прокуратурам подгонили вода, хитрые гаммы, и надо гамма сочивались. Вырвать, что мы брали от гаммы, и они дамы до гамма сочивались. Ведь оля мы с гамма сочивались, мы у кого-то Матган гасачивреба бევრი მოგებული მე რაღაც ვადებში თამაში პროცესუალური ნორმებით თამაში გავიარე და ხვდები რომ ეს ყველაფერი არის ჩემზე ზეწოლისთვის რომ რაც შეიძლება ხანგრძლივად მომყოფონ ამ მდგომარეობაში რაც შეიძლება შეფასება რომ ჩიხურ სიტუაციაში ვარ მე უფრო ვიტყვი რომ პროკურატურა ჩიხურ სიტუაციაში იმიტომ რომ ისინი არ ელოდნენ რომ მე ორი წელი ამას გავძლებდი და გაუძლებდი მათი გესმით ხალხო თამარ ჩვენი სატელეფონო კავშირის პრობლემაა მე მგონი თამარ მერაყიშვილთან მე შეგახსენებ სანამ ქალთან თამარს ხელფოთა ხაზი დაკავებულია სანამ ქალთან თამარს დაუკავშირდებით მე შეგახსენებთ მოვლენების თანმიმდევრობა როგორი იყო ქალთან თამარი არის სამოქალაქო აქტივისტი ახალგორში რომელიც ერეწოდებული სამხრეთ ოსეთის ხელისუფლების ცოტათი გადემოკრატიულობას ცდილობს ამ რაღაც სეპარატისტული რეჟიმის. ბოლო მოვლენა იყო 22 ივლისის საღამოს, როცა სამოქალაქო აქტივისტმა თამარ მეარაყიშვილმა საკუთარ Facebook გვერდზე გამოაქვეყნა ეხო კავკაზას მასალა, რომელშიც იტყობინებოდა, რომ ლენინგორის რაიონის პროკურორმა ალან კულუმბეგოვმა რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება გაასაჩივრა და სასამართლომ უარყო მეარაყიშვილის მიმართ პროკურორის ბრალდება და ცილის წამება, რომ სამხრეთ ოსეთის პასპორტის უკანონოდ მიღების შესახებ იყო საუბარი. მოკლედ, ქალბატონ თამარს დაუბრუნდეთ ახლა რაღაცნაირად სატელეფონო ხაზზე და ვთქვით, ხშირად ატარებს ქალბატონი თამარი რაღაც ჟურნალისტური გამოძიების სტილის აქტივიზმითაა დაკავებული ქალბატონი თამარი და ხშირად ექმნება პრობლემა ბუნებრივია ეგრეთ წოდებულ სამართალდამცავ უწყებებთან. ეს პროცესი არის ერთ-ერთი ასეთი პროცესი, რომელშიც ქალბატონი თამარის პოსტის შეგვიძლია ხა ჩვენ ნახოთ, რომელშიც საუბრობს, რომ მას სჭირდება ადვოკატი, რომელიც მის უფლებებს დაიცავს სასამართლოში და ამისთვის მან გამოაქვეყნა საბანკო ანგარიში, რომელზეც მსურველებს შეუძლიათ რომ შემოწირულობა ჩარიცხონ იმისთვის, რომ ქალბატონმა თამარმა შეძლოს ადვოკატის დაქირავება, რომელიც მის უფლებებს დაიცავს სასამართლოში, იმიტომ რომ სხვანაირად ფიზიკურად ალან კულუმბეგოვი პროკურორი, როგორც ვახსენე, ძალიან აქტიურობს ქალბატონი თამარის Facebook გვერდზე და მედიამ გამოაქვეყნა მიწერმოწერა Facebook გვერდზე იმ პოსტის ქვეშ, რომელიც თამარმა დაწერა და საკმაოდ ისეთი ჩანს აშკარად დაპირისპირება ამ ძალიან უცნაურად გაიქიშა სატელეფონო საუბარი და იმედი ყველაფერი შვიდობიანად ახალგორი ჩვენი პროდიუსერები ცდილობენ დაკავშირებას, თუმცა ვერ ხერხდება დაკავება. მე მანამდე გეტყვით არ ვიცით რა ხდება. მე მანამდე გეტყვით რომ ახალგორი როგორც რუსები ეძახიან და საბჭოთა კავშირის დროს ეძახდნენ ლენინგორი, ეს არის საქართველოს კონტროლირებადი ტერიტორია იყო 2008 წლის ომამდე და ახალგორის ოკუპაცია 2008 წლის ომის შემდგომ მოხდა და აქედან ახალი ნაკადი დაგვემატა დევნილების თამარ მეარაყიშვილი დარჩა თავის სახლში და გააგრძელა ბრძოლა არ ამიტომ თავისი არამედ თავისი თანაქალაქელების და თანასოფლელების უფლებების დასაცავად იმედია ყველაფერი რიგზეა ფაქტორის სამოქალაქო საზოგადოების მაშინ რაღაც ძალას ალბათ ერთგვარად თამარ სამბრძოლაში აძლევდა საზოგადოებას, რომელიც მას ხარს უჭერდა და დარწმუნებული იყო მის სიმართლეში. მოკლედ თამარმა მაშინ შეძლო რომ დაემტკიცებინა მისი სიმართლე, თუმცა პროკურატურამ გაასაჩივრა ეს გადაწყვეტილება და ეხლა უკვე რაღაც ახალი ეტაპი იწყება მის ცხოვრებაში ამ სიმართლის დასამტკიცებლად. მოკლედ როგორც გვეუბნები ამ პროდიუსერები, სამწუხაროდ ვერ ხერხდება ქალბატონ თამართან დაკავშირება, იმედი გვაქვს რომ შვიდობაა
მშვიდობა და რაღაც უცნაურად გაითიშა დაკავება არის მუდმივი. ჩვენ დავუბრუნდებით ამ თემას აუცილებლად კიდევ და ქალბატონ თამართან ვეცდებით, რომ კომუნიკაცია გქონდეს და მოვიკითხოთ რა ხდება. რატომ ვერ მოხერხთ ამასთან დაკავშირება, იყო თუ არა ეს ჩარევით, არ ვიცი, არ მინდა შეთქმულების რაღაც თეორიებზე ამ ეთერიდან ვისაუბრო, თუმცა მართლა ძალიან უცნაურად გაითიშა ტელეფონი და ვეღარ ხერხდება ქალბატონ თამართან დაკავშირება. ჩვენ ისღა დაგვრჩენია, რომ უნდა დავემშვიდობოთ ახლა ჩვენს მაყურებელს, შვიდობა უსურვოთ მაყურებელს, შვიდობა უსურვოთ ქალბატონ თამარს. დაუბრუნდებით ხვალ, სხვა თემებით, სხვა ჰეშტეგებით. მანამდე შეგახსენებთ, რომ 20 საათზე შინაგან საქმისამინისტროს ბრიფინგი იქნება. ირაკლი ოქროაშვილი დაკავებულია შეთქმულებით და ჯგუფური ძალადობის ბრალდებით არის ირაკლი ოქროაშვილი დაკავებული. ამავე ზედავებიან ნიკანორ მელიას. დაელოდეთ ხოლმე. ტელევიზიის მედიას საინტერესო თვითარდება მოვლენები, ასე რომ უნდა დარჩეთ ჩვენ სარხზე და თვალი ადევნოთ თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ გემშვიდობებით, ნახვამდის. ხვალ 19 საათზე.